არაფერი ჩართო არ იქ. საღამო მშვიდობისა. როგორ ხართ? აუ, ხო ვერ გავასწორე რა. რო ვერ გავასწორე გიო. კამერა. საღამო მშვიდობის. როგორა ხართ? რა ფერ ხართ? რა ფერ ხართ, რა ფერი? პრიმიტივო. რაც ხო. კოკა-კოლა. ქოლა. გაზიანი წყალი. ბორჯომები ორი ცალი. ბორჯომის ლიმონადები. ეს აქციაში იყო. მზიანი ყავებია, ხანდახან ვსვამ ხოლმე ამას. აი, კიდე, მაგრამ ეგენიც აქციაში. ესენიც აქციაში იყო. ბევრი რაღაცა იყო აქციაში. კი. ვაიმე, ვაიმე, მაგრამ კი. მალაკოები. ბევრი უნდა მოუყვა. ეს ეს ორი ხმარი და. აჰა, ეს დიდი ქაღალდი. გადადე მანდა. გადავი აქეთ რა თმით. ერთი გაფუჭებულია გაიხადა. აქციაშია ეს. ერთი უჩვენები. რატომ უნდა უჩვენოს ერთი? ვერ არ შეიძლება. კოსტა. კოკოლა. ერთ კილოვანი ყოფილა ორი. 1000. ორი კილო ნაყინი. რა, ფასდაკლება. ხო, ფასდაკლება 5 ლარი და ისე ძვირია. არა. ეგ ქვევით უფრო ძვირია. სადა? ქვევით. ხუთი პური. ხუთი პური. კი არა მომეგო ვერ. კალბასები წამოვიდა დიდი. ხო რა. გაზი არა. სამი დღე ხო რაღაცა უნდა ვჭამოთ. გაზი არ არის. გაზი არ არის. ნო გაზი. ეს აქციაში იყო ეგენიც. ამას 30% ეკრდებოდა. სამი დღე საჭმელი გვაქვს. ეს პურს ჩადენ ბები. ეს კაი ყავა არის, მე ვერ მოდავლინე. ყავა მე თვითონ დავლივენ. ყავა მიყვარს. პაკეტი. მაგრამ რა უნდა ადღო წყალი? მადუღარა არ არის. მადუღარე თავად უღებ აი იმითი, მაგრამ საჭმელს ვერ ვაღებ. გამახსენე, გამახსენდა. ყველა იმას და ხუთი პური. პური გაჩვენეთ? ხო. აი ეს არ მიჩვენებია, ყველი სოუსით. ამას ძეხვთან ერთად ვატან ხოლმე. ოი. ყველაფერი გავახშე. რა ამბავია? ნაყინები შევიდო ხო მაცივარში. ათასიანია. ვაიმე დედა რა, მაგრამ გიახელ. გაგილის ახლა წამალ ხო ძალიან ექნებ გაგია რომ საღამოზე კიდე დალიე. ნუროფენი მაგ არ გამაყუჩებელია. კი კოკა კოლა პარკი შევდო. 20 თეთრი, ჰა? კოლა შევდო. შევდე კაცო. ესა? ეგ დამიტოვე ერთი. რომელი? ტარხუნა. ტრახუნა. ტრახუნა. ტრახუნა დამიტოვე. 4 და 15 კოკა-კოლა. უი, ქვევით უფრო ძვირია. ახლა ეგ აქ ხანდახან ისინია მართლა ფასდაკლებები და იქ აქციაში არ არის ეს. საერთოდ ვიძახი, საერთოდ. ლარი და 50. ქათმები ყავს. მინერალური წყალი. მე ქათმები. სამი ლარი ყავა. აქციაში იყო. ერთჯერად ის აქციაში იყო ბევრია. რამდენი მედევს? პაჩიკები ის არის ეგ ხო. მანდენიც არის. აა, 10 პაკეტი დევს. 10 დღე გვეყო. 10 დღე რანაირად გეყოფათ. 10 დღე ვერ გვეყოფა, იმიტომ რომ ორი უნდა გავაკეთოთ და თვითონ სამი ერთჯიო და სამი იმას არ აკეთებს. არა. სამჭიქას. წყალ-წყალაა ხოლმე. წყალ-წყალა არის. ეგ უნდა ჩაყარო მთლიან. წყალ-წყალა თუ კი წყალი დალია ეგ ბაფლის ტორტი, 3 ლარი ღირს ესეც. თუ წყალი დავლია ისედაც წყალს დავლევ, რაღა ეგრათ მინდა. მიეყუდი აი და და ხო, ან მაიყუდე ბოთლი და 3.20 ღირს ორ წყობილა. ქოქლა. რაო? ქოქლაო? ქოქოს. ქოქლა ქვია აი. ქოქლა. ქოქლა? ლაგუსტა წერია რა ქოქლა. ქოქლა რატო წერია მალე? მე რა ვიცი. ეს ხო არა? არა, ეს ვაფლის ტორტია. ეს ვაფლია. ვაფლი. ეგ მოთხე ჯერ წყალი. ქოქონატით ყოფილა. ოღონდ ჩამასესხე ისე. ხო დედა, გამიხსენი და. გამიხსენი მე. აუ ამას რა ქვია ქართულად? მტკივა ისე მეც ამ მტკივა იცი, აი იმის ის რომ ვზიდეთ იმან გიკნა შენ. აი ესენი მტკივა, აი მკლავეები. დილას ვიძახოდი რაზე მტკივა თქვა. ქოქონატს რა ქვია ქართულად? ქოქოსი. ხო. აჰა, მოუშვიდი. აჰა, ქოქოზი. მოუშვი და მიეცი არ იქავ თუ არა არ გადმოგვექცი. აჰა, ქოქლა გახსნათ? თუ არ გახსენე. გახსენე რა ვიცი მე. ნაყინი შევდოთ. ხო, 3.99 ღირს. კოკა-კოლა შესქელებული ძე. თუ მოგვცამლავს რამე. 4 ლარი. ეს 5 4 ლარი, ხო. ლარი და 75 ღირს ლიმონათი. ხო, ალე რას ვიზამ იცი? ავადუღებ წყალს, დავასხამ კარტოფილს იმას, რა ქვია. რას? წყალს. ცხელსა და მალე მოიხარშება იმაში. და პიურეს ან რაღაცას გავაკეთებ. 5 ლარი პური, 20 თეთრი პარკი რა თქმა უნდა, 4 და 62. პამიდორი არის, მივატან პამიდორს რაღაცას და მოხარშული სალამი 3 და 8 თეთრი. აა, იმას დააკლდა. სალამს. ეს წავიღო? სულ ყველას დააკლდა. სალამი რაღა უმედურება იყო. ყველას დააკლდა, გიო, ყველას. 5 და 95 ღირს. ხო, ყველას დააკლდა რა. ეს ძეხვების ის არის ესენი 3 და 50. მალაკოები აქ შევდო თუ 5 და 59 სად შევდო მალაკო, გიო? მაცივარში შედევი. მოხარშულიც? ორივე ხო. მე რომ უნდა ვჭამო. რა შეიძლება რამდენი გამოგივიდა სულ? რაზე? დალე? ჭიქა მომეცით. მოიყვე მე. მინდა რომ დავასხამ. აა. ეს ყავა გადაჩადევი მანდა. სადა? სად მოდე, მოდე, იქ შედევი შკაფში. მინდა ყავი. არ მინდა. უი, მწვანე ყოფილა. წყალი არ მტური. ეს მაინტერესებს უბრალოდ ახლა მე. რეიბია. რამ ხელაზე ამოვარდა იმის სუნი, რა ქვია, ტარხუნის. ტრახუნაა. აიმე, ჩვენ ქე მშვიდობიანად როგორც ვართ, მაგრამ ვინც ეხლა იქ არის ომში. არის, აი ნეტა რანაირად არის, არ ვიცი რა. ისე მეცოდებიან მეტი რომ არ შეიძლება ნებისმიერი ვინც გინდა იყოს. ორივე მხარე. მტრდია. მტრდია გიო. რა ვიცი, არ მომეწონა მე. ქოქოსი არ მიყვარს. აქ მიმყოფ. აბა კაი რაღაცა არისო და თუ არ აი გიყვარს. ახლა არ მიგუნია, ახლა გავსინჯე. მე ისე მიგუნა რაღაც. არ ვარ. ხო გიო. საზიზღარე ქოქოსის გემო აქვს. ამ შიგთავს. შეიჭმება, მაგრამ 10-დან 1. 10-დან 3. გაგვიჟდი გადავიდე ნამდვილად არ არის. მარხვა დაიწყო. რისი? სადაც არ ვიცი რაღაცის მარხვა. ერთი ბუთნი ის გიყვარს პივა და წამოიღე ხუნე პატარა პივა და დაგიე. ქოთმენო პივა ხა. შენ არ მინდა, როცა მინდა რა იცი, მერე გადამიდე. ხან მომიდება, ხან არ მინდა. დიდი მოსადუმებელი ახლა ეგ არის. რა პივა? მე ეცბები ეს, ეცა. არა არ მინდა მეტი აგი მართლა. არა. არ მინდა. სპაგეტის გარნირი ყოფილა ესა. საერთოდ არ უხდება მაკარონს. არ ხო ისწრება. ახლა რა არ მინდა რომ მოიძის. რა ითქვა? მე აი ცოტა გაზიანება. გაზი არ არის. მოიცა მოიცა ჩამოვუცხა მე იქ. ნუ ჩავ. ეტყვი გაზი არ არის თქო და წადი. მე ვერაფერს გავაკეთებ თქო. ზოგო. ჭამონ პური და წავიდნენ მე. ან ილაპარაკონ ისე. ო რა. სამი დღე გაზი არა გვაქვს. სამდღიანი არ არის. ბერძობა ხო არის და კიტრია პამინდორი არის. კალბასი არის და სხვა რაღა კვერცხი არის რამენაირად შევწვამ და ეგ იქნება. სიცხეც არ არის იმაზე რო შეწვა, რა ქვია, ტრასაზე. შევდებ გაზის შეკალო ბადრიჯანი გაქვს, აჯაღსანდალი, რა ქვია იმას? ხო და პამინდორის გაკისა. კვერცხიანი პამიდორი. გაზის ფეჩქია. იმაში. რა ქვია, დენის ღუმელში. ხო, თქვა ვიღაცა იქალმა. ხო. შენ კიდე კარტოფილი კიდე დაჭერი, სუნელები მოაყარე და შეცვი დუხონკაში. ყველა. დენი ხო არის? რა გავაზვიადეთ კაცო. არ დავიხოცებით შიმშილი. განა შიმშილზე კი არ ვიძახ შეგ. სტუმარი უცბად რო გააკეთო ჩქარა, აი იმ გაზზე რო დაადგა, პლიტაც კი არის, მაგრამ რო დაადგა სამი წელი უნდა ადუღება და. კი არ ვაზვიადებ, რას ვაზვიადებ კაცო. ფეთა მიზვიადებია. უბრალოდ ისე ვთქვი გავიხუმ. სამი დღე დიდია დედა რა, რატო უნდა გამოეცვეს ხე სამი დღე? მე რა ვიცი ხარო, სამი დღე გაზი არ არის. აა მომასვლოკინა უცბად. ლიბრეში თქვეს მალე თოკები დაგვჭირდება. შემოჭერაო, ხო? შემოჭერაო. გვაჩვევენ ნელა. ნელა მართლა გვაჩვევენ იმას რა ქვია. ვაიმე რა კარგია ეს წყალი. ასეთ ადგილზე უნდა ვცხოვრობდეთ ჩვენ. რაზე? კარგია შენ წყალი. მე გეტყვი მე რაც უნდა ქნა. რა ჭიდან უნდა გამოიყვანო აქამდე წყალი გზაზე, წამოიყვანო და მოიყვანო ეზოში პირდაპირ. მოვინდომე. რა ხა იქიდან გამოვიყვანო, წავიდეთ და ვიცხოვრებთ რაჭაში. მოვინდომე. რაჭაში? წავიდე. კარტოფილს დავთესავთ. ლობიოს დავთესავთ, გოგრა ბევრი მოგვივა. კვახი. მერე კიდე? ძოხას ვიყოლიებთ. გავუშვებთ საღამოზე მოვა. ყველი გექნება. მე ერთი ვაზა. ვაიმე ძაღლი არის აი ეგ რა. ვისი? გააგდე შემო ლუსი? ლუსი არის იქ წავიდა. აი მან დაჭამა ქათუმი ჩვენი. ლუსი კი არ არის. შეიძლება რა ვიცი. აქეთ არ არის, არის გვიქიქება. სულ ძაღლებთან დადის გარეთ და რას მიეჩვია ჩვევა კარგს. რა? აი მე იმ დღეს იცი რომ დიდი ძაღლი იყო მაგათთან. აი იქანა იყო. ყავისფერი ხო არ იყო გამორბის ლილე. ნელბებო, ნელბებო, რა ქენი ლილე მეთქი. მოდი რა, აი ძაღლის მეშინია და გაგდე, ვერ გავა. ყავისფერი ხო არ იყო გამختარი. ხო, ხო. ეგ არის ეგ ვერ გააგდებ მაგას. მოკლედ ნერვები მომიშალა იმ დღეს. ქოშინებს თან. ამო. ამომიმასქნა რა ქვია. იმ დღეს იმას ავქენი რა ქვია, ამიშალა ნერვები და ჩავცხე. ხელიც კი მეთქი რა დამილურჯდა ეს. პირდაპირ იმაზე მომიხვდა რა ქვია, აი კუდუს უნთან რო ძვალი ხო გამხდარია და ძვალი აქვს ზემოთ. ემ ძვალზე მომიხვდა პირდაპირ. ხერხემალზე. ხერხემალზე. ხო, იქ ჩააკრა. აბა არ მოგვეშვა და სედ არ ვიცი, ვერ გავაგდეთ. იჯდა და იყო. შეიძლება წაგაქციოს რო გვებლანდება. ნეტასთან კი გაყოლდა ის. იცით. გაყვავდება, ამასაც აქვს ისა. მაგრამ რა წითელი გაყვავდა? შოშო ჯერს მეღლი იყო და იყო და ახლა წელი პატარა. რა წითელი გაყვავდა? აი იქანა რო წითელი. გაყვავდება ახლა. ბანანის ყვავილი როა? ხო. აქვს საყვავილეები, იმებსაც აქვს ნენა ესე იგი პატარები დარჩა წელს. უკვე მაღლები. დედა, იცი რა უნდა ახლა? რა? ეს გამოფიტული მიწა რო არის? ხო. აი გეუნები რომ ჩამომიტანე ისა რა ქვია. მომისმინე, ეკასთან გამოფიტული კი არ არის, მაგრამ პატარები დარჩა. რა ქვია? პატარები დარჩა ეტყობა ნინოსთანაც პატარები წელს დარჩა, ეტყობა ეგრე დარჩა. სიცივეები იყო და არ აჰა, წამოვიდა. იმ არ წამოვიდა. ეს უნდა შევკრიბო, რამდენი გადავიხადე სულ. ისა რა. შენ ბარათითაც ხო გადაიხადე? მერე შევკრიბავ სულ მთლიანად. ვაიმე. არა კაცო, ისე გადაიხადო ბარათით. წვენი და ისინი რა, 100 ლარი არა ის კიდე. არა რა მოიტანეთ 100 ლარს? გადავიხადე. წამალი არ იყიდე? მერე მაინც რა. 100 ლარის არ არის. ბარათს აღარ მოვაყოლებ გოგონდა. ლიმონადი და ის იყიდა იმედი. ვაი დედა. ხედავ ასვენებს მეთქი არა მეშველება. უფრო ნერვიულობ ყველაფერს. გადაგეღალა და იმიტომ აი ისინი რო იმას კენ. აი გიორგისი არ იყოს ერთი იმას ვქნათ რა ქვია, მორჩეთ სამუშაო და დავაწყებე ბღრიას უკვე ჩავიტანა იმას. არ რამდენი ხანია იძახით. დამთავრდე სამუშაო რა. სახლში 64 ლარი გადავიხადეთ. რამდენი? 64 ლარი და 70 თეთრი. სულ მთლიანად? ხო. შენ ბარათიანად? სულ მთლიანად. თავის ბარათიანად. ხო, ბევრი არ გადაგვიხდია. იმიტომ რომ ფასდაკლებაში იყო და იმიტომ არ გადაგვიხდია. არც ვაპირებდი რავი, დღეს არც ვაპირებდი ლიბრეში დასვლა ხარ ხო. მე რა ვიცი. წამალზე წახვიდეთ დედა. დოლარენიც მიაყოლე. გუშინ დილას ხო გაგიყურჩა დოლარენა ცოტა. იმიტომ რომ ეგ სახსრის არის. ცოტა გამოჩდიო და დაგიწერენ დე შენ რატო არა ჩანსო. გამოჩდი მე მოდი აქ. აი ესე ცოტა შევაპრობებ ოდნავ. ოდნავ. გადაუგდებ მათ ტელეფონს. არ გადაუგდებ. დაუყავ შენ ამბიჩს. არ გადაუგდებ. გავიქნიე იმ დღეს, მაგრამ აგერ არის. ის დღეს დავდგით აი იქანა და არ გადაბრუნდა. გადაყირავ და აქ დავდგი და გადაყირავ. ოღონდ რანე გადაყირავ და არ ვიცი. ესე ხო უყურის გადაყირავებას. ხო. გული წაგივიდათო გიორგი ეუბნათ. ტარხუნა. ტარაგონა. ტრახუნა. ის მეორე სხვანაირი მე კი არ მიყვარს ეგეთი რაღაცები. აუ ის მეორე არის კარგი. მე არ მიყვარს. კი, ტარხუნა არ გიყვარდა ამ ბოლოს ეს. არა? აი ამის საზღარი გემო აქვს. ამას გლახ გემო მქონდა? ხო. ე რაღაცზე იტა. კი სვამდა რა ტარხუნის საზღარი გემო აქვს. წარმოებული საქართველოში. სამი დღეა ჭუჭყის შეჭამს ხალხს. გეფიცები. ხალხსაო, შენ რა ხალხში არ ერევი. როგორ არ ვერევი, მაგრამ ჩვენ არ ვერევით ხალხში. როგორ არ ვერევით რა. ჩვენ იმაში ვართ. რა აი მე რა მაგრა მტკივა ხე. აი. ხელის ტკივილი რაღა მყვა, ფეხი ახლა ხე. ზეხვი. ჰა, ესეც ეს რაღიდან ნეტა აქციით? ეს არის დასაჭრელია ისევე. ეს დასაჭრელია. დაჭერი. მიდი დანა მოიტანე რა. დაჭერი ბარემ ეგეც გასაჭიროთ. თუ ჭამა ბარემ ეგეც ჭამოთ. აი მთლიანად გენდე. წაიღე მთლიანად. ვინ გეუბნება რომ მთლიანად გინდაო? რანაირი ლაპარაკი იცი შენცა რა. უარს კი არ გეტყვის რომ შეჭამო მთლიანად. არა. აი ესენი მაქვს, აი დაჭიმული მე. რო გახსნიდე დაჭერა. არ მაქვს ვერ იყო. კი, დაგეძაბა, დაგეძაბა. რო გახსნი და დაჭრი მთლიანად ან მთლიანად შეჭამ ან ცოტას კიდე. რა თქვი? რო გახსნი და დაჭრი ან მთლიანად შეჭამ ან ცოტას. რო დაჭრი უნდა ჭამო. საჭმელად არის მოტანილი. ნელი, ყვირილი ამაზე უკეთესი ვიცი. თუ გინდა დავიყვირე. არა, არა, ხელა ყვირილი ვიცი, შეიძლება ძველი გამარჯვებას მოუყარო და. ხრაშუნებს. ვიხრაშუნოთ. პრიჩუდა. ვიხრაშუნოთ. იხრაშუნე გია. იხრაშუნე. რომელი ჯობია? სხვანაირი ეს არ ვარგა. ჩვეულებრივ ვაფლი ჯობია. შავი შოკოლადი აქვს ამას. ეს ახლა შევამჩნიე. რა. გვერდზე? გვერდზე? იქიდან? მეორე მხრიდან. უფრო ფილითა აქვს. ნამდვილად იყავთ. 22. რა არის? რა იწყარები იმის თავი? რა არის? რანაირად დაჭრი გიორგი? მშვენივრად რანაირად. ეგრე არ იჭრება ასე. ვისკი რა ძვირია? მაგარი ძვირია. სასმელი რატომ უღარ დაიყიდეს მაგ ხელა ფასი? რა ქვია? ჯეკ დენიელსი. მაგაში ფულის გადაგდებას არ ვაპირებ მაგ. ცოცხალი თავით არ ავხსნი. რახან წელზე მინდა გავხსნა. მაგრამ მაგას ყინული უხდება და ყინულს ხო არ დავლევ ხაწეზე. ო, ეს სამ კუბიკით შავი რა. ყინული უხდება მაგარა ცივი. დავეცით. ცივი არა, იცი ზამთარში რო ცივი ყინული ჭადო. ხო და ამიტომ ზაფხულის არის იქ. რა ქენი? ეს ბუზი საიდან მოვიდა აი ბუზი? საიდან მოვიდოდა კარებიდან? ო! არ შეჭამა გული, ჰა? დავიღალე. მდიალით დღეს. ეს არის ცხიმი კიდე გასაფერი. მე დავიგალე. მეც დედა არ გინდა? მაგ მაღაზიაში ძნახად სოხუმი არ არის. მე რა ვიცი. პაჩკები ძალიან დედა? არა, არ მგონია. რა ძნახად ლუხუმი კაცო. მე არ ვიცი, არ დამინახი რა ვიცი. თურქული მაღაზია კი არ არის. რა შუაშია თურქულ მაღაზია? თურქულ მაღაზიებში იყიდება მე კი რა საქართველოშიც არის თურქული. ხო და საქართველოში იყიდება თურქულ მაღაზიებში ზუსტად. მგონი გეკადრები. თურქული ხო იცი, წადი იყიდე. მერაბა. მერაბა უთხარი და უთხარი თლახათ ლუხუმ. მერაბა. მერაბა რა თინდა კი? მერაბა. ეხლა ამბობს იცი რა სურდა? მივახსნი კოდილებ რო იცოდეთ. დავცემ ახლა ამას ატომურ ბომბს იცოდე. ბომბას. რა რა გაგიჭყლეტი ეს. წადი იქანა პარკებში. აი ორი პარკი რო არ ჩადევი ეს ისინი რა. ხუთია რა ხდება. რას მიშველის? აი ესეც. დაწყვიტა ნერვები. ვაიმე დამაწყვიტა ნერვები, დამართა ნერვოზი. დაგემართა ნერვოზი. ჰა? რა? ჭამავთ? ხო, ნაყინიც იმას არა ვიდეოზე რახან არის. ხო, ბებოსად დაუდოთ და რომელი თეთრი თუ მეორე? თეთრი მინდა მე. რატო მეორეც კარგია. წადი ჯიქები გამოიღე. რომელიც მე მოვიღე. რა ქენი და მგრია გაო და ლეწა. მე ბებო. ადა იქ ფეხზე. რატო ბე? ნაყინი მიირთვი. ხო, ხელს არ შევჭამ. დაწოლილი მერე. გადაგიცხინკილდება. წადი იქ. რას იზამს? გადაგუცხინკილდება. ცხინკილით დაემართება ნელის. ერთი, ორი. რა? მუსიკას. ოი მე დღეს მალხაზას მანქანა მოვდივართ და ის არის რა ქვია დედა. იმხელა. დაიჭიკჭიკა რაღაცა. ჩიტმა. შეგვაშინა. შევხვდი, მეთქი რა არის ხო? მიმაგრა ჩიტი. ნუ ხელაზე დაიყრიალა რა იყო, მე რა ვიცი. დააბიჯა ეტყობა ვინმე. მე რა ვიცი. ხელაზე დაიყრიალა. ბებოსაც მეიცი და წადი ეს ბებოს მეიცი. შენც დაგიდო. მე. რა გამიგიდა? გაბიდა. გაპიპინებული რო არის ხოლმე ეგ არის კარგი. გიორგი, წადი ეს შედევ დედა თორე გადავა. ბუზი არ გავაყოლო. არ გააყოლო ბუზი იმაში, რა ქვია, ნაყინში. ჩინური ნაყინი არ გამოგვივიდეს მერე. აზიური, ჰა? არა ხალხო, იცი რა არის? საიდან შემოვიდა ეს ბუზი? ერთი ცალი დადის, დადის, დადის დამაწყვიტა ნერვები რა. ო, მე დააწყვიტა, დაწყდება ნერვები, მეხს რო დავცემ. აი უყურე ახლა. აი მე დამაწყვიტა. შენ უნდა მამკლა კაცო, შენ უნდა მამკლა. ჰა. სად წავიდა, სად წაეთრა? ვინც ის ჩანს ვიდეოში რა? თუ ვიღაცამ თქვა ბუზი ყავთ და არ იმას არ შვებიან, კლავენო. შექალო, შეკაცო. რაზე უნდა მოკლათ ხალხო, შინაურ ბუზია? ხალხს ხვლიკი და ისინი ყავს, რა ქვია, სახლში და მე ბუზი მყავდეს შინაურად, დიდი ამბავია ახლა. უყურე ვიდეოში გამოჩნდა. აი უყურე. უყურე რა უსინდისოა ხალხო. აქ მოვიდა კიდე. სად წავიდა ნაყინში ჩავაგდე მგონი. არა. აბა სად წავიდა დავიჭირე წეღან. არ დაიჭირე, გაფრინდა. ამინ. ნერვების მიშლის და მე არ ჭამ. გონი სულ გააქვს რო გიორგი. აღარ არის არსად. სადღაც გავაქრე მგონი დაიმალა. ეს ვინ მოვიდა ეგ მეტერიო. რა უნდა დამანებოს თავი ჩემთვის დავფრინავო. ეგ გარეთ რო იყოს ხო არავინ მოკლავს არა. იყოს გარეთ ხო შეიძლება. აი სად არის აი? აბა. ჭერზე აი. აი ბუზებს ხუცე აიღე, მიდი და მიაწყვეტ. კიდე ვინც ნაყინს ავჭამ არ იქ. მოვა კიდე. არ მე იქამდე მივალ, კი აფრინდება. ესე წესო ჩვენ ნაყინს ავჭამ რამდენი ნაყინია. სულ აქციებშია რაღაცა ნაყინები ამ ბოლო დროს ხო? ო, გასავალი აღარ აქვს და. ძალიან რო არ დაგცეთო. გიორგი, რაღაცა დაიცადე. რითი აკეთებენ ნაყინს? ნაღებით. რაც კაია, კაია, რაც გნახა დაგნახა. ნაყინი. ადრე რისი ნაყინის რეკლამა იყო გიო? გურჯაანის ნაყინია. მოლფიქსის რო იყო? ო, ჩემი მოფიქცი ცამაცი. დოფი, დოფი და დოფი, დოფი, დოფი და. იცი რა რეკლამები იყო უთავბულოები. ტკბილი და გემრიელი კენტისაგან. ისევე კაი იყო. ო, როგორ მიყვარს? ისევე ის გემო აქ არ ისევე იგივე გემო აქ არ გაუფუჭებიათ. ძალიან სასარგებლო გემო აქვს. <laughs> გემრიელია ისეთი, რომ აი ნამდვილად ნოსტალგია ბავშვობაში ჩაგაგდებ პირდაპირ გისვრის ეგრევე როგორც ჩაიდებ პირში. ისა. კიდე რისი რეკლამები იყო? კორონა. ხო, ისა ტელპალგინიო თუ ისა ისა კეტონალი და კეტონალი. აუ როგორ არ მიყვარდა ეგ კაცი? შავი კაცი რო ხო, შავი კაცი რო გამოდიოდა. ბავშვობაში მურიან კაცს ვეძახოდი მაგას. მურიანი კაცი გამოვიდა თქო. გრძელი გდგივა ქეთონალი, გბილი გდგივა ქეთონალი. უფრო ნაწლავი გდგივა კეტონალი. კეტონალი, ვაიმე, კეტონალი არ იყო, აი დამაწყებიან ნერვოზი ისევე. კეტონალი არ იყო ცუდად როგორ და თუ რო გაგხადა. შენ. ხო, მგონი, ხო, ხო, ეგ იყო. სისხლი გამეყინაო რო იძახოდი. დედა რა. რა გლახად გამხადა ვაიმე. კეტონალი. ჩაკეტე მე რა იცი. სად არის ქალოს იცივე ახლა? გიორგი ბუზების სახოცი წამოიღე. აი მე მოვკლავ მაგას მე. შენ მომგონს დაემართა ნერვოზი და დამართა ნერვოზი რა ოხრობა გაჩდი ამნაირი. სად არის? ეხლა კი აღარ მოვა ბუზის ჯოხი რო. ის არის კიდე. კიდე იყო ისა რა ქვია ბონიბონ. ბონიბონის რეკლამა. ხო, ბონიბონი. მე ვარ ბანი პატარების მეგობარი. ბარნის რეკლამა იყო. ბარამბოს რეკლამა. ბარამბოს, ბარამბინოს რეკლამა იყო. ხო. პირველად რომ დაგინახე, მაშინ მივხვდი რა ტკბილია ცხოვრება. და მახსოვრებია ხარ ხო? ბარამბინოს რეკლამა. ბარამბოს რეკლამა. ხო. ი მრგვალი კანფეტები რო არის ბარამბოსი ხო იცი? ხო. ფერად. ხო. აი გიო გიო. მოკალი, მოკალი. მოკალი? ხო, მგონი მოკალი. არა მგონია. მგონი გადახტა სადღაც. მოკალი. მოდი აქ. რო პრიალებ რა არის. შუბლზე ნამეტანი აპრიალებული არ ხარ, ნო. ხო უნდა გიეკუჩებიე. მიდი აი დოლარენიც მიეცე, ეგერ მოიცალე და დალევს, მიდი. მიდი გიო. ნამეტანი აპრიალებული ვარ ხალხო. დაიცა ცოტა ხან მერე დავა. არა, ეგ დოლარენი გაგიყუჩებს. დაიცა ცოტა ხან ხო დალია. ხო, ხო. ორი დალია. ორი რა ანალგინი და ის დალია. მერე ანალგინი კუჭს და ეს დოლარენი წაუფეთქებს კუჭს. რა ვიცი არა უფეთქებს. მე თუ არ მიფეთქებს მაგასაც არა უფეთქებს. კიდე რისი რეკლამები იყო? მოლფედი რო იყო რეკლამა. მოლფედი. რანაირად იძახოდა ხოლმე. მოლფედი. მოლფედი. კიდე მაგთის რეკლამები იყო ხოლმე. ის იყო კიდე ბალის რეკლამა მაგარი. მინდა ბალი მომებალიო რო იძახოდა. მინდა ბალი მომებალი. მინდა ბალი მომებალი. ბალი ბიჭი მე შევკერე ერთხელ. ხო, ვაიმე რა რა მაგარი შევკერეთ გიო მე და შენ. ხო. ბალი ბიჭო რა. სკოლაში გქონდა დავალება. რო შეკერეთ, გააკეთეთ რაც გინდათო. მე ბალი ბიჭი შევკერე. ბალი ბიჭი უნდა შევკერეთ რა სასაცილო. თოჯინები უნდა გაგვეკეთებინა. ნაჭრისგან. ნაჭრისგან, ხო. ვაი, როგორ დავამსგავსეთ? როგორ გავდა? მე და გიომ შევკერეთ. თმაც ყვითელი ქონდა მგონი. ხო, ხო, თმაც ყვითელი ქონდა. იცი რა არის, ყვითელი საქსოვი ძაფი მქონდა და ხო. თავი ხო გავაკეთეთ ნაჭრისგან, გუბკისგან, რა თქმა უნდა. შევკერეთ და ხო და რა თქმა უნდა იმისკენ და იმის ჩავარჭვეთ ისინი ფერად, როგორც თვითონ იმას ქონდა ბალი ბიჭს. ბალი ბიჭს. მაინც კაც შევუკერეთ, წითელი ჩავაცვით. ხო, რაც ეცვა, ზუსტად ისეთივე ჩავაცვით. ხო, რაც ეცვა. ვაიმე რა კაი. და წავიღე სკოლაში. ქსოვა გაიხსენებ შენაა. ვაიმე აღარ მახსოვს, რა ვიცი შეიძლება გავიხსენო, მაგრამ წინდები არა მაქვს და ისინი არა მაქვს, რა ქვია. არა, ისე გეკითხები გაიხსენებ. შეიძლება გავიხსენო, რო ავიღებ, შეიძლება გავიხსენო. ცოტა დაწყება დამავიწყდა, აი როგორ იწყება წინდა თუ არა, სხვა შეიძლება გავიხსენო. ასე აი. ხო, ბალი ბიჭუნა შევკერეთ, რა საყვარელი იყო. თვალიც იგივე გავუკეთეთ. თვალებიც, ისა ცხვირი, პირი. ყველაფერი იგივე იყო. იდენტური იყო, ხო. აი იგივე იყო, ვერ განვასხვავებდი ბალი ბიჭუნას და არ ვიცი, რეკლამისგან დამახსოვრებული მქონდა რეკლამიდან. როგორ კაი იყო? მართლა რა იყო ამ? მე აღარ ვაკეთებდით სკოლაში, მე სკოლაში. მე სკოლაში გამოგვიფინეს ისინი რომ ჩავიტანეთ კედელზე. რა მაქვს? არაფერი რაღაცა კედელზე იყო, ხო? ხო. სკოლაში, კლასში გეკიდათ. კლასში გვეკიდა. ბალი ბიჭუნა. მგონი კიდე ამ ბოლომდე შენ რო სწავლობდი ეკიდა იქა. ბოლომდე იქ ეკიდა, ხო? ხო და ნეტა სად წაიღეს? იმ კლასში. იმ კლასში აღარ იყო. სამასწავლებლოში წამოიღეს. მასწავლებლებმა იმას აქნეს, რა ქვია. დაიკიდეს იქ. ხო, რა საყვარელი იყო. ხო. ვის რა უნდა ის გეეკეთებია და ჩვენ ბალი ბიჭუნა. ვისაც რა გინდათ ის გააკეთეთ. ბალიც ხო დავახატეთ. ბალიც დავახატეთ, ხო. ბალი, თავის კუნწულით. ხო. ბალი. იდენტური იყო ზუსტად იგივე. სამი დღე ვკერავდით ხალხ, გავედ ბოლოში. ისე საინტერესო ის კი იყო, რა ქვია, პროცესი. ხო. აი გვინდოდა რომ შეგვეკერა, აი მეც მუღამზე ვიყავი. მუღამზე ვიყავი, რომ მინდოდა რომ რაღაცა შემეკერა. მე მინდოდა ბალი ბიჭი შემეკერა. რატომ მინდოდა ბალი ბიჭუნა შეკერვა, არ ვიცი. მაისური რომ მქონდა ბალი ბიჭი რო ხატა აქ. ხო. წინ ბრელოკი მქონდა. ბალი ბიჭუნა ქონდა, მოგონია იქიდან გადავიხატე. ხო, იქიდან გადავიხატეთ. იმას აქ. იქიდან. მაისურიდან. ჩანთაზეც მქონდა მე მგონი ბალი ბიჭუნა მქონდა. ჩანთაც მქონდა ბალი ბიჭუნასი. თოჯინებიც ხო გამოვიდა მერე. ბალი ბიჭის. ხო, რა ვიცი, მაგრამ ჩვენ შევკერეთ რა საყვარელი რაღაცა. ფეხსაცმელებიც რო იგივე ჩავაცვით. რა ვიცი, მომწონდა მაშინ ბავშვობაში ეს ბალი ბიჭუნა. იცი, ტყავისგან გავაკეთეთ რაღაცა ფეხსაცმელი. ხო, საყვარელი იყო რაღაცნაირი. რაღაცნაირი. საიდან მოვიძიეთ ამდენი რაღაცეები? ძაფი ვიცი მომქონდა. ძაფები გვქონდა ძაფი და ყვითელი. ყვითელი, მაგრამ ისინი საიდან მოვიძიეთ? ნაჭრები. ხო. გუბკები. საიდან? გუბკები. ჯერ თეთრი პონტით შევკერეთ და მერე თეთრი შაბლონი. ჯერ შაბლონი გამოვჭერით, მერე შევკერეთ, ის შევუტენეთ ისინი რა ქვია. ღრუბლები. ხო. ხო და მერე მას ავქენით რა ქვია, თმა გავუკეთეთ, ის გავუკეთეთ, ეს გავუკეთეთ და მე დამცხა. უფ, ხელი მეფხარე. აი ამას აქედანვე ეტყობა რომ გავხედავ, შუქზე ნახევარი რო ასხია. ხო. აი აქამდე აქ. ეს ზუსტად აქამდეა. ხო და ის არის. მართლა რა კაი იყო რა. ბალი ბიჭუნა. მომე ბალი. ან რატომ მინდა? ზეპირად ხო სიმღერა ვიცოდი, დამახსოვრებული მქონდა. მთელი დღე დავდიოდი და მაგას იმას ვამშენებდი, უღიღინებდი ხოლმე. მომე ბალი. ეგ რეკლამა მიყვარდა და კიდე ის რეკლამა მიყვარდა, რა ქვია, გურჯაანის ნაყინის. აღარ გახსოვს გურჯაანის. აღარ მახსოვს ზუსტად. ერთი ნეტა YouTube-ში არ არის ეგ რეკლამა? იმის რეკლამა ვიპოვე, კორონას რეკლამა ვიპოვე იმ დღეს. ვიპოვე იმ დღეს და. ეგ აღარ არის ნეტა? იქნება. გურჯაანის ნაყინის რეკლამა ერთი უნდა გავიხსენო. და უნდა დადო. ვაიმე, იმ შარშან თუ როდის გადავიღეთ პირველად რო დავიწყოთ იუთუბერობა სასაცილო რაღაცები. სასაცილო რაღაცები რო გადავიღეთ. ვიჯღანებოდით რებს. ესე მაშინ კი მაგარი დაცენტრილი კი მქონდა. რაღაცებს ვიჯღანებოდი, რეებს ვაკეთებდი, მე თვითონაც არ ვიცოდი. მოდი კი 50 და იმას ვქნათ დედი. და ვემშვიდობოთ, არა? თუ ვიყოთ. ცოტა ხანი ვიყოთ. ერთ საათზე აღარ წავიყვანოთ, მაგრამ ვიყოთ ცოტა ხანი. 40 და რამდენზე ვართ? 5-ზე, ხო? 48-ზე ავიდეს და წავიდეთ. ხო, მე ვიცი. შენი ნება. მომებალი, მინდა ბალი. ისე რა, აი რა რეკლამები იყო. საინტერესო რეკლამები. ის რეკლამა რო იყო, რა ქვია. ასე რო შვებოდნენ. ესე რო აკეთებდა. დრამინა. დრამინას რეკლამა. ეგ დრამინასი, მაგრამ ისიც რო იყო. ასე რო აკეთებდნენ რაღაცა და ესე? ხო. 18, 18. რიკო კრედიტი. მოლფიქცი, მომეცი. ჩემი მოლფიქცი ცამაცი. ცამაცი. ესე რა მაინც საინტერესო ისინი იყო რეკლამები. საინტერესო იყო ყველაფერი. ის რო იყო გადაზვიდის სერვისი 25 60 60. ხო. გადაზიდვის სერვისი 25 60 60. უფრა ვარი წითელი ტყევლები ასხია. წითლდება უკვე. ტემალი. ტემალი მოილეო. რა ლამაზია. თუთა მოილია უკვე, ილეო. მოილია, კიდევ კარგი აღარ ყრია იმაზე, რა ქვია. კი ყრია, მაგრამ ბევრი აღარ არის. იატაკზე თუ. რა ქვია? იმაზე რა ქვია ტრასაზე. ტრასაზე. იატაკზე არა ყრია. ჩვენი და აქედან უყურებ კიდე რაღაცა სასხია იქით, მაგრამ მეზობლის ეზოში. სადა? იქით მხარეს. მე მგონი ბალია თუ ის არის, რა ქვია. ტყემალია. ყვითელია იქით. რამდენი ასხი ქა? ხო არ დავატეროროთ, ჰა? დავკრიფოთ. რას ტყემალს? ხო. ამასაც ასხია, მაგრამ იქითაც სასხია, მაგრამ არ მიყვარს ყვითელი ტყემალი. მწვანე ტყემალი კარტოფილს უხდება, აუ რა მაგრა. შემწვარ კარტოფილს, ახალ კარტოფილს. აქ არ დაპრაწული. კარგად რო დაპრაწავ, მას რო მოაყრი, რა ქვია. კამას ან ცერეცოს, თუმცა მე კამით მიყვარს, ზოგი ცერეცოთი აყრი, ცერეცოს არ ყრის ხოლმე, ცერეცოს გემო არ მომწონს. ის არის, რა ქვია. და რო გადმოიღებ თეფშზე და მოისხავ, მე მას არ ქვია. მწვანე ტყემალს, ახალ ტყემალს. აუ. მოიგონა რაღაცა რა. რაზე? ეგ არის პირდაპირ ნეტარება. მზის უმძირე გვინდოდა და. ვაიმე. ხვალე გვინდა მოვიტანოთ. ვიდეოში. დღეს მეზარება. ახლა სად გამომწახვიდე გულიც არის და ყველაფერი. ხო. მარტო მაგის გულისთვის არ ჩავალ ქვევით ნამდვილად. ხვალე საღამოზე ჩავისეირნებ პურზე და ამევიტანა. თან მუსიკით. აი 9-ზე წავედით. 49-ზე ვართ, ხო? წავედი ახლა 8-ზე უნდა ავსულიყავით წესით. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, თორე გადამივა ერთ საათზე. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ჯიგრად იყავით, მეც აი ესე გვერდულად ვიყურებ, ესე მგონია ბრმა ვარო. აი ელამი ვარო, აი რაღაცნაირად. ჩანს თვალი. თვალი, რა ვიცი მე ისე გავიხედე რაღაცნაირად. დიდი მადლობა მოსმენისთვის. მე რა პოზაზე მაქვს ყურებისთვის, რა ვიცი, კომენტარებისთვის. კომენტარებისთვის. ყველაფრისთვის. ჯანმრთელობას გისურვებთ, ბედნიერებას, მშვიდობას და ღმერთის წყალობას და ღმერთი იყოს ჩვენსკენ. და ღმერთისკენ ვიყოთ ჩვენ. აბა ხო 50-ზე წავედით უკვე. ნახვამდის. მომავალ ვიდეომდე. თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, რავი, ხან ჭამის, ხან სმის, ხან ცეკვის, ხან თამაშის, რა ვიცი მე. ხან საუბრის. ხო, თუ მოგწონთ, უყურეთ. დამავიწყდა. აბა ჰე და აბა ხო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. დაგემშვიდობებით. დამავიწყდა უკვე. დამავიწყდა. კარგად იყავით და დავიწყდა ხალხო. დედა რაღა ვქნა, გლახად არის ჩემი საქმე. აბა ჰე და აბა ხო. აბა ჰე, წავედი ახლა დაგემშვიდობებით თორე. ბაი. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ღზარის ღილაკი გააქტიურეთ, ეგრევე დააკლიკეთ პირდაპირ. აი აქ იქნება სადღაც ქვემოთ. ან აქეთ, ან აქეთ. სადღაც მად იქნება. დაადებ? კი არ დავადებ კაცო. აქ იქნება სადღაც წითელი წითელი თუ არის ღილაკი, subscribe ღილაკი. დააჭექი, დააწექით, დააკლიკეთ და ზარის ღილაკიც გააქტიურეთ. ბაი. გამოვრთე ახლა. როიმე? რა ქენი დედა? დავა.